Kvabis, damontage bis principe B. Arsebuli sakva B. Pereta 24 kilovatiane kvabe. Kontorebshi. Utkhuti radiatori. Amaze siqo diskussia kho. Magazievshi ragatsa aseti faktori upro aris. Mimartebuli ro 32-iane aire. Rosa ismis kholme shegitqva rato. Otsuloba. Aris imotsuloba kho. Mitumet rosa ari kavshirshi kvabidan gaomavali 25-iane da mitumet es amasats ara aqdi didi mishnoloba kho. Otsulobit aris qolodis mishnolovan is რა ხარჯი გვექნება სისტემაში და რა ისე 32-იანი დააყენეთ ან 40-იანი ან 50-იანი. ამიტომ შესაბამისად როცა გვაქვს 5 კონტური ხო, უფასოა 5 რადიატორი, ამ შემთხვევაში 25-იანი კოლექტორი ჯერ ესეთი ხარჯის ნაკლები გვექნება და მიმართულებას არის გამართლებული. ამიტომ იმიტომ 25-იანში კიდე ერთი ამდენი სულ დაემატოს, შესაბამისად ეყოფა, ამიტომ დამოკიდებული არის ხარჯზე. ხარჯს გვაძლევს ქვაბი. სიძლიერე დამოკიდებული პირდაპირ პროპორციული ქვაბზე 24 კილოვატიანი შემთხვევაში. Насосის ხარჯი გვაქვს 1.5 2 კუბის საათში. 1.5 2 კუბის საათში რო გადავანაწილოთ 5 თუ რადიატორი რომ წავიღოთ. ამასობაში არ გვაქვს მოცულობითი რადიატორები, სამწუხაროდ დაბალ ტემპერატურიან სისტემა გვინდოდა, მაგრამ რადიატორები ჩვენ სისტემაში ყოველთვის არის გადამეტებული. ანუ მიმართება გვაქვს ასეთი და იმიტომ ამ შემთხვევაშიც თქვენ წარმოიდგინეთ 1 კილოვატი, უბრალო გამოთვლები 1 კილოვატი 50 ლიტრა, ხო? 50 ლიტრა შემთხვევაში უნდა მივიღოთ სისტემაში ისე რომ ის 1 კილოვატი სიმძლავრე რადიატორს გამოვაქვთ. ამიტომ ასე ბოლო გათვალა ხო? 5 რადიატორი შესაბამისად 250 ლიტრა. 250 ლიტრა წუთში მათემატიკა არ შეგვეშლება ხო? ამასობაში რესურსი 24 კილოვატიანისაც და მითუმეტეს თქვენ წარმოიდგინეთ 32 კილოვატიანისაც შემთხვევაში 1.5 2 კუბის საათში რაც შეგვიძლია ჩვენ გამოვართოთ არსებული საციკულაციო ნასოსით, ანუ მოხსნა ტემპერატურის ეგრეთ წოდებული დელტა ამას გადამეტებული, როცა ჩავამოტებთ ნასოს პირიქით არის უკუ, ხო? ხდება რევერსული უკუ. არის ეს ყოველთვის მაუნა. ამიტომ ამას უნდა ქონდეს ფიქსირებადი ხარჯი და ფიქსირებადი ხარჯი ის სიმძლავრე ზუსტად ის დელტა ზუსტად რაც მეოსახი 50 ლიტრა უნდა განაწილდეს პირდაპირ პროპორციულად იმ რადიატორების რაოდენობაში რაც გვექნება სისტემურად გამოთვლილი. ნუ აი გუშინ ქონდა პოსტი დადებული ვაკვირდებით ხო აი სისტემურად ყოველთვის ვაყენებთ აი ფიც მიმართულება ჰორიზონტალური რადგან ეს არის პანაცია ზუსტად არსებული სისტემისთვის, რადგან ჭუჭყი გროვდება ზუსტად აი ეგრეთ წოდებულ ჯიბეში, მოხსნით, გადავკეტავთ ონკანს, ხო? მოსახურების ვერიოში ონკანი გადავკეტეთ, გამოვიღეთ, გავასუფთავებთ, ხო? და დავამოტოჟოთ ისე ვოკან. ფილტრი ეს არის აუცილებელი გაზზე, ხო? რაც არ უნდა იყოს იდეალური, ყოველთვის დაზღვეული, კლამაზე მომავალი დეტექტორზე. აკაც განაწილებაზე რაღაცა ქაოსურად გააკეთებული, ხო? გადავაგეთ სამწუხაროდ რაღაცა ჩაჭრილი რეზმაზე, პირდაპირ რეზმაზე მიმართებული ადაპტორზე. თქვენ წარმოიდგინეთ ონკანი, ხო? ამასობაში ეს ეგრეთ წოდებული ეს უსაფრთხოების ნორმების აუცილებელია და ამასაც იხილავთ ახლა სტაბილიზატორი, ხო? სტაბილური დენის მიწოდების შემთხვევაში ქვაბის საერთოდ აუცილებელია ეს. ამასაც ვითვალისწინებთ. წყლის მიწოდებაზე ფილტრი ეს აუცილებელია, ხო? რაც შეეხება ქვაბის რეგულირებას, ხო? ქვაბის წნევის რეგულირებას, ამასაც პრინციპში იხილავთ, ხო? განიხილავთ თქვენ პრინციპში და შეხედოთ როგორ უნდა დავარეგულოთ, როცა ახალი ქვაბის მონტაჟი ხდება გაზის მოდულაციით მიწოდება ამ ზღვარზე ვარ დამოკიდებული გაზის ფაქტიური მიწოდება, ხო? რა გვაქვს გაზის მიწოდება ნორმირებული არის 23-24, ხო? ეს მილიბარი, რაც არის აუცილებელი სანატურად, რადგან მოდულაციის შემთხვევაში გახარჯოში მივიღოთ ცოტა 6 და 10-მდე არის ზღვარი 24 კილოვატიანის შემთხვევაში. ეს აუცილებელია. ასეთი პრინციპები კოლექტორული სისტემა, ხო, როგორც მოც რაღაცა სანატურად გვხდება, ხო, ეგზახოდრული არის სისტემა, 5 რადიატორი გვაქვს სისტემაში თავის საშრობით, წყლის მიწოდება ყოველს მოსახურების პერიოდში უნდა იყოს გათვალისწინებული ონკანებით, დაკეტვა შემოვალზე ფილტრი აუცილებელია, უკვე სისტემურად გამოირიცხა და იყო კენჭები არსებულ სისტემაში, ხო, ეს იმიტომ რომ მილებს არ ვაქცევთ ყურადღებას და უნდა იყოს ყოველთვის შებუთული, დაწნხილი და ჩამარებული დამკვეთს ისე და არა ისე, ხო, ერთი მოვიდა მილები დაამონტაჟა, მეორე რადიატორები, მესამე ქვაბი დაამონტაჟა და მეოთხე ჩართ. ასეთი პროცესები ყოველთვის არის მავნე. აი ასეთი არის არსებული პრინციპი, არსებული მიმართულება, ხო? გაზის ეგრეთ წოდებული დეტექტორის სარა პანაცია, ბატონებო, ხო? არის აი ეს უხნაში, ხო? და ეგრეთ წოდებული კლაპანი უკვე სადარბაზოში, ხო? აღენიო ცენტრალურ შემოსვლაში. აღიქვა გაზი პლუს CO, ხო? არსებული პრინციპი არის გაზზე, სამწუხაროდ უნდა იყოს ყოველთვის დუპლეტში გაზი პლუს CO. მარტო გაზი არა, მავნე, CO2-ს არის აუცილებელი ესათვალისწინებელი. აგიქო დაიკეტა კლაპანი უკვე შემოსულში. ასეთი პრინციპებით, ბატონებო, ვამთავრებთ. ჩამარებული არის დამკვეთს. აი თვალისწინებთ, ხო, სვაკვირდებით, კიდე ერთად უნდა გაითვალისწინოთ, რომ აქვს ეგრეთ წოდებული კონტრდაქანება. კოაქსიალური მილს უნდა ქონდეს დაქანება აუცილებლად წინ, იმიტომ რომ ეს არის საკონდენსაციო ქვაბი, ეს არის საკონვექციო ქვაბი. კეთილი და პაპიოსანი. მოშეხოთ რამდენ აი ასეთი სახით ვაწარმოებთ ჩვენ ყველა ვარიანტში, ხო? ყველა
აუცილებელი რაც არის მოთხოვნილება, ხო? თვითონ ასო დავწმუნდეთ, ხო? რა გვაქვს მიწოდება? ეს არის ფაქტიური, ანუ მოდულაციის გარაშე შეჭნავში ქვაბი ჩართული რა გვაქვს? სულთან მე მიღება გვაქვს, ხო? ბარომეტრით მომოწმეთ შემოსვლა გაზის წნევას, ხო? 23 და 5 მიღებული არის საერთოდ ამ მოდელებში 20 კილოვატიანის შემთხვევაში დაშვებული არის 24 27 ზღვარი. მაქსიმალური ეს შემოსვლა ნიშნავს მოდულაციის გარაშე, ანუ ჩართვის გარაშე. დაიჭირდებით. ეხლა ჩვენ ვიხილავთ რომ აი ეხლა ჩართვის დროს, აი გახარჯვის. აი გახარჯვის ფუნქციონალში ხედავთ, მოდულაციის რო სააკეთებს, არის ცვალებადობა. რაც არის მიღებული. სანატებში შეიძლება შეიძლება მუშაოს გაცემა ერეთას ქვაბი გვაქვს 24 კილოვატიანი. მოკლედებით ხო? ეს არის მაქსიმალური მოდულაციაზე არა გასული. უბრალოდ მაქსიმალური მოდულაციაზე არის ტემპერატურა გვიხსენია საწესი ეტაპია პირველი ჩართვა არის 60 გრადუსზე. არსებული პროცესი აუცილებელია. აი ეს არის უკვე მოდულაციით, ანუ მოდულაციით მთლიან მოდულაციაზე, ანუ გასულ რეჟიმზე, ხო? მაქსიმალურ ზღვარზე, ანუ 60-ზე. ამ ზღვარზე როცა გვაქვს დაყენებული ფაქტიური მოხმარება, აი თქვენი საერთოდ პრინციპში გაზის მოცულობის მოხმარება შეგვიძლია ამით დავაფიქსიროთ, აი. ხო, დადის უკვე ტემპერატურა, 5 რადიატორი გვაქვს სისტემაში და უცებ ფრიკავს ტემპერატურას. ხო, ადის ფაქტიური ხარჯის მოდულაციის შესაბამისად, დიფერენციალური მოდულაციის შესაბამისად ხარჯის აკეთება, კორექტირება ხდება, აი, ხოემატება, ემატება, როცა გადის უკვე მუშაობაზე და ტემპერატურის ცვალებადობა ხდება, ბატონო დავით, ხო, ხდება რა, ცვალებადობა. გაზის მოხმარების, ხო, აი გაზის კლაპანზე აუცილებელი რაცა აი ზემოთა ესა პრინციპში ახლა მოდულაციის გარაშეს გავაკეთეთ ჩვენ ისინერებას ყოველთვის პრინციპში უნდა გავუთიშოთ ეგრეთ წოდებული, აი, ხო, მაგნიტური იმპულსული რომ მოხსნათ. აი, მოხსნათ და მოდულაცია დავსვათ, ეს არის მოდულაციის გარაშე, აი ეს არის მინიმალური ზღვარი, რაც ჩვენ უნდა დავაკორექტიროთ, ხო? აი 1.5, საერთოდ 24 კილოვატიანის შემთხვევაში პრინციპში ქვაბის მოხმარებაში ხარჯი 1.2-დან 1.5, რაც არის მიღებული. ნორმირებულია. ჰა? ამიტომაც ვამოწმებთ ჩვენ სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ, ხო, ხევა კატუშკაზე, აი ახთენს, ხო? აი გეთქმა, ხო? მოდულაციას და ხარჯის ცვალებადობა უკვე გადის ეს უკვე მოდულაციით, ხო? ახმა ტემპერატურის ხოვობით. ასევე არის ეს პრინციპი. აუცილებლად არის ეს გასათვალისწინებელი პროცესი, რადგანაც ფავს ყოველთვის ინდივიდუალური მიწოდება მეთოდებს, ხო? მასშტაბურად რეგიონებში უფრო ხდება ეს, ამიტომ გაზის მიწოდების მინიმალური ზღვარი და მაქსიმალური ზღვარი უნდა იყოს ყოველთვის კორექტირებით. ასეთი არის ეს პრინციპი. ამისთვის არის შეიძლება ზუსტად არსებული ბარომეტრი.